ჩვენთან სტუმრად არიან დიმიტრი სილაქაძე, ისტორიკოსი, ოთარ ჯანელიძე, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, ისტორიკოსი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ ჩვენთან სტუმრობისთვის. ბევრს საუბრობენ იმაზე, რაც დრო გადის, როგორი იყო პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა, ხო, პირველი დამოუკიდებელი რესპუბლიკა და ის, რომ ოკუპაცია არ მომხდარიყო, საქართველოს დღეს სხვა ადგილას იქნებოდა. რამდენად შესაძლებელი იყო თავიდან აეცილებინათ ოკუპაცია, საერთოდ შესაძლებელი იყო ეს? ბატონო ამით დავიწყოთ საუბარი. ცით ისტორიკოსის საქმე თლათ არ არის პასუხი ამ კითხვაზე. რა იქნებოდა, რომ ჩვენც რაც მოხდა ის, მაგრამ რა თქმა უნდა მსჯელობა იმაზე შეიძლება, როგორ განვითარდებოდა მოვლენები. ის რომ რუსეთის სახელმწიფო ნებად ბოლშევიკური, ნებად ვინც არ უნდა ყოფილიყო ხელისუფლების სათავეში ამ რეგიონს არ მიატოვებდა. ეს ყველასათვის ცხადი იყო. ეს იცოდნენ საქართველოშიც და ეს იცოდნენ დასავლეთშიც. ამიტომ ადრე თუ გვიან რუსეთი აქეთ მაინც დაიძრებოდა, ოღონდ სხვა მხარეა და სხვა მომენტია, რამდენად მზადყოფნი დავხდით ჩვენ იმ აგრესიას, რომელიც განხორციელდა 21 წლის თებერვალ-მარტში. შეიძლებოდა თუ არა მეტის გაკეთება იმ პირობებში. ალბათ ესეც თავდაცვის უნარიანობის უკეთ უზრუნველყოფა, ერის და ქვეყნის უფრო შემჭიდროება, პოლიტიკური სპექტრის თქვათ უფრო სიმტკიცე და ერთიანობა. აი ეს ყველაფერია გასააზრებელი და საფიქრებელი. აი ამის მიღწევა უფრო უკეთ შესაძლებელი იქნებოდა. რაც მეტ შესაძლებლობას შექმნიდა იმისათვის, რომ პირველი დარტყმები ჩვენ თვითონ ეგებ მოგვეგერიებია. და რეალურად როგორი მდგომარეობა გქონდა? რა მდგომარეობაში იყო საქართველო იმ დროისთვის? გქონდა რეალურად ამის რესურსი? ანუ ეს ხო ხან მოკლე სულ 3 წელი სახელმწიფო იყო, ხო? ძალიან მცირე დრო იყო ყველაფერი იმისთვის, რაც ჩამოთვალე. წარმოიდგინეთ თქვენ, უზარმაზარი თქვათ წვეტილი საუკუნე ნახევრისა სახელმწიფოებრიობა არ აქვს, იმპერიის ნაწილი ვართ. დაიშალა ეს იმპერია და ჩვენ მივიღეთ ძალიან რთული მემკვიდრეობა. მრავალ მხრივ. და სახელმწიფოებრივი გამოცდილება ფაქტობრივად დავიწყებული გვაქვს. ამიტომ ესენი თან იგონებენ და თან ქმნიან. შეცდომებიც იყო, წარმატებებიც იყო, ხარვეზებიც იყო და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ ერთი რამ არ უნდა დავუკარგოთ. ის ფაქტი, რომ 1918 წლის 26 მაისს დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდგომ შეიქმნა დემოკრატიული რესპუბლიკა და მისი მთავრობა კოალიციის პრინციპით ჩამოყალიბდა, ეს ხო სწორი გადაწყვეტილება, შორსშეტელური გადაწყვეტილება, რომელიც გაამართლა. ყველაფერს რო თავი დავანებოთ, სამოქალაქო ომი აღარ მოხდა საქართველოში. დიმიტრი, გარდა იმისა, რომ კოალიციური მთავრობის ჩამოყალიბება იყო სწორი და ესეთი ჭკვიანური გადაწყვეტილება, რა იყო ის სიძლიერეები, რაც ამ მთავრობას ჰქონდა და პრინციპში ჩვენთვის დღესაც კარგი გაკვეთილი შეიძლება იყოს და რა იყო ის სისუსტეები, რაც ასევე კარგი გაკვეთილი შეიძლება იყოს თუ სწორად გავიაზრებთ? ბუნებრივია, გასააზრებელია ეს ისტორიული მეხსიერება, რაც ჩვენ ერთს გააჩნია იმ პირველი რესპუბლიკის პერიოდის. რაც შეეხება იმას თუ რა ქონდათ მას ისეთი კარგი, რაც დღეს აუცილებლად გვჭირდება. ეს არის პირველ რიგში იდეალიზმი, ეს არის პირველ რიგში ის სურვილი დემოკრატიული სახელმწიფოს შექმნის, რაც მათ ამოძრავებდათ და მართლაც აი მრავალ მხრივ ამის შესაძლებლობა მათ მიეცათ და ქონდათ შეასრულეს. იგივე ბანალურია, მაგრამ მე ისე ვიტყვი, რომ ეს პირველი არჩევნები, რომელიც ჩატარდა საქართველოში, ძალიან დემოკრატიული არჩევნები, არჩევნები, სადაც ქალებს ჰქონდათ ხმისმიცემის უფლება და ესეც ერთ-ერთი პირველი იყო მონაწილეობისაც, რა თქმა უნდა, და 5 ქალი იქნა არჩეული დამფუძნებელ კრებაში. ეს აღსანიშნავია, ასევე აღსანიშნავია ზოგადად ის დემოკრატიული გარემო, დემოკრატიული ფონი, რაც ქვეყანაში სუფევდა, იგივე პირველი კონსტიტუცია, რომელიც ჩვენ მივიღეთ 1921 წელს, მართალი ამ კონსტიტუციამ ვერ იმოქმედა, ვერ იმუშავა, მაგრამ ეს კონსტიტუცია უბრალოდ ერთ დღეს არ შეკრებილა და არ ვთქვათ, მოდი კონსტიტუცია მივიღოთ. ამ კონსტიტუციაზე მუშაობდნენ ისინი წლების განმავლობაში. ანუ მათი მთელი ნააზრევი რეალურად ამ კონსტიტუციაში აისახა და ასევე აისახა ის კანონები, რა კანონებიც მიიღო დამფუძნებელმა კრებამ, ნუ თავიდან იყო ეროვნული საბჭო, ვიცით, პარლამენტის შემდეგ დაერქვა, შემდეგ არჩეული დამფუძნებელი კრება და რა კანონებიც მიიღეს ფაქტობრივად, ამ კანონების იდეიდან გამომდინარეობდა შემდეგში ის კონსტიტუცია, რომელიც ასევე წლების მანძილზე მუშაობდნენ. რაც შეეხება შეცდომებს, ხო, აი შეცდომების პრინციპში, აი ზოგჯერ იდეალისტებს შეცდომებიც მოდით სწორედ იდეალისტობიდან გამომდინარე.
და ბუნებრივია ამ ხალხმა დაუშვა შეცდომები იგივე თუნდაც საკადრო გადაწყვეტილებების მიღების დროს არმიის მშენებლობის პროცესში. მათ ძალიან ბევრი რამ გააკეთეს არმიისათვის. აი მაგალითად ქვეყნის ესე იგი თავდაცვის უწყების სამხედრო ბიუჯეტი დაახლოებით 30% იყო. ეს საკმაოდ კი არა ძალიან დიდი პროცენტული მაჩვენებელია. მაგრამ ამავდროულად უშვებდნენ შეცდომებს ამ სფეროში. აი მაგალითად საკადრო სფეროში ხშირად ნიშნავდნენ ადამიანებს იმ პრინციპით თუ რამდენად ლოიალურნი იყვნენ ისინი მართველი პოლიტიკური ძალისა და პრინციპში იდენტური პრობლემებია რაც დღეს ხო შეიძლება ვთქვა. ნუ შეიძლება ვთქვათ რომ რაღაც პრობლემები იდენტურია, რაღაც პრობლემები დღეს კიდევ უფრო სხვა გაჩნდა. ხო, მაგრამ ალბათ იმ დროს ძალიან ნეპოტიზმი არ ყოფილა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ალბათ იმ კონკრეტული ერთი იდეის გარშემო გაერთიანებული ადამიანები, იმიტომ რომ ძალიან რთულია ამ შემთხვევაში, როდესაც სახელმწიფო ყალიბდება, ყავდეს ოპოზიცია, თუნდაც სხვა ჯგუფები, რომლებსაც განსხვავებული მიდგომები აქვთ, ალბათ შესაძლებელია რომ სწორედ ნებისმიერ შემთხვევაში, მაგრამ ამ შემთხვევაში შეიძლება უფრო რთულ სიტუაციამდე მისულიყვნენ. ჩვენ ვერ ვიტყვით რომ ოპოზიციისადმი მათ ცუდი დამოკიდებულება ქონდათ ან რაიმეში ავიწროებდნენ. არა, ეს ნამდვილად ასე არ იყო. უბრალოდ ახლა მე როდესაც ვეხები ჯარის მშენებლობის სფეროს, ხო აი უფრო მეტად პრინციპული პიროვნება, მაგალითად გენერალი კვინიტაძე, რომელიც თავიდანვე პრინციპული იყო, არც ერთ კომპრომისი არ მიდიოდა. ამ პიროვნებას იშვიათად ნიშნავდნენ იმ თანამდებობაზე, რა თანამდებობაც მას ეკადრებოდა და აი ზირთად როცა რთული პერიოდი იდგა ხოლმე, აი იმ პერიოდში დაუძახებდნენ ხოლმე. სამაგიეროდ აი მაგალითად 21 წლის ომის წინ სამხრეთ-აღმოსავლეთ ფრონტის, რომელიც ფრონტიც იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, სარდალი იყო გენერალი გედევანიშვილი, რომელსაც რევოლუციამდე ძალიან დაბალი სამხედრო გამოცდილება ჰქონდა, კაპიტანი იყო 1906 წელს დუშეთის ხაზინის წარსვის გამო რევოლუციონერიც იყო ეს კაცი. გააგდეს ჯარიდან და მე დააბრუნეს 11 წლის შემდეგ და უცებ ასეთ მაღალ თანამდებობაზე დაინიშნა და ნუ ის კატასტროფა რაც მოვიდა სამხრეთ-აღმოსავლეთ ფრონტს, ხო, ძირთად ამ კაცის დამსახურებაა. ბატონო ოთარ, როდესაც საუბარია პრიორიტეტებზე, ხო ცხადია კონსტიტუციის გარდა მათ ჰქონდათ გარკვეული სამოქმედო გეგმა, თუნდაც ის რომ ჯარის დაფინანსება 30%-ში ადგენდა. რა იყო მთავარი პრიორიტეტები, რაც პრინციპში ალბათ უკვე შეგვიძლია შევაფასოთ, რომ სწორად ჰქონდათ გათვლილი, როგორ ჰქონდათ გადანაწილებული სამოქმედო გეგმა, რას მიიჩნევდნენ ისინი განსაკუთრებით მნიშვნელოვან სფეროებად, რაც სწორი იყო და რა იყო ისეთი, რაშიც შეიძლებოდა რომ სხვანაირად იფიქრათ. თავი ამოცანა საშინაო სფეროში იყო სახელმწიფო აღმშენებლობა, ნოლიდან იყო დასაწყები ყველაფერი და საგარეო თვალსაზრისით აი ამ უკვე გამოცხადებული სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის ცნობა და აღიარება. სხვაგვარად წარმოუდგენელი იყო. მართალია დამოუკიდებლობის აქტით ნეიტრალიტეტი გამოაცხადა სახელმწიფო, მაგრამ წარმოიდგინეთ თქვენ ისეთ რთულ რეგიონში, როგორც საქართველო. მსოფლიო ომი ჯერ დამთავრებული არ არის. ამხელა დიდი მეზობელი ყავს, რომლის ბუნება ვიცით ჩვენ. ძალიან რთულია თუ შეუძლებელი არა აქ ნეიტრალიტეტის შენარჩუნება. ამიტომ პარალელურად სახელმწიფოებრივი მშენებლობის აუცილებელი იყო სამხედრო თავდაცვითი, ასე ვთქვათ, მშენებლობა. დიდი ფინანსები ჭირდება ამას. ხაზინა ფაქტობრივად ცარიელი იყო. ფული საიდან უნდა ქონოდა დემოკრატიულ რესპუბლიკას, ხო? რაღაცა გარკვეული თანხა საქართველოს დამოუკიდებლობის კომიტეტის მუშაობის წყალობით გერმანიამ გამოგვიგზავნა, ვთქვათ, 18 წელს და ეს თანხა შევიდა. თავდაზნაურთა საკრებულომ თავისი, ვთქვათ, კორპორაციული ქონება ეროვნულ კვლევაზე გადასცა ეროვნულ საბჭოს და ამანაც გარკვეული რესურსი შეადგინა. ეს იყო. დანარჩენი იძულებული გახდნენ მონოპოლიები გამოეცხადებინათ ზოგიერთ პროდუქცია, მაგალითად თამბაქოზე, ვთქვათ, შავ ქვაზე, ანუ თეატრის მარგანეცზე და ასე შემდეგ. ვაჭრობის მონოპოლია გამოეცხადებინათ. გადასახადები არ დაუწესებიათ. ესენი ჯერ ერთი სოციალისტები იყვნენ და ეს სისტემა ცოტა სხვანაირად წარმოედგინა და მეორე ვერც მოესწრო ეს ყველაფერი. ამდენად შემოსავლები ცოტა იყო. 3 წელი იარსება ამ რესპუბლიკამ და ვალი არაუღია. ცეცხლი არ დაუტოვებია, ესეც უნდა ითქვას აუცილებლად. თუმცა კი დაეძებდნენ, რომ ეშოვათ ცეცხლი და გამოეყენებინათ უნდა ვთქვათ აღმშენებლობისათვის. ორ ფრონტზე უწევდათ მუშაობა. ერთი თავდაცვის უნარიანობის განმტკიცება და სხვა სახელმწიფოებრივი აღმშენებლობა და მეორე საგარეო ვთქვათ ასპარეზზე დამოუკიდებლობის ცნობა აღიარება.
როგორი იყო ამ შემთხვევაში სოფლიოს პოზიცია? რამდენად მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში თუნდაც იმას რომ ამბობთ, რომ რუსეთი საქართველოს არ დატოვებდა მარტო და ანუ ესე თავის გზაზე, დამოუკიდებლობის გზაზე არ გაუშვებდა. რა პოზიცია ჰქონდათ ამ შემთხვევაში სოფლიოს სხვა ქვეყნებს და შესაძლებელია თუ არა რომ პარალელი გავავლოთ მათ პოლიტიკასთან საქართველოსთან მიმართებაში დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე? რაც შეეხება დამოუკიდებლობის გამოცხადების პერიოდს, ჩვენ ფაქტობრივად დამოუკიდებლობა გამოვაცხადეთ გერმანიის მხარდაჭერით და სანამ გერმანია დამარცხდებოდა პირველ მსოფლიო ომში, ფაქტობრივად ჩვენი ზურგი, ჩვენი მხარდამჭერი უნდა ყოფილიყო გერმანია და ესაც იყო, მაგრამ ჩვენი დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან სულ მოკლე ხანში ჩვენ ვიცით, რომ პირველი მსოფლიო ომი დასრულდა, გერმანიამ მოაწერა ხელი კაპიტულაციას, გერმანია დამარცხდა და შემდგომი მსოფლიოს ბედი, პირველი მსოფლიო ომის შემდგომი პერიოდის მსოფლიოს ბედი ფაქტობრივად წყდებოდა გამარჯვებული დიდი სახელმწიფოების მიერ, ეს იყო დიდი ბრიტანეთი, ეს იყო საფრანგეთი, ფაქტობრივად ეს იყო ამერიკის შეერთებული შტატები, თუმცა კავკასიის რეგიონთან მიმართებაში და საქართველოსთან მიმართებაში ყველაზე მეტად აქტიურობდა ბრიტანეთი და საფრანგეთი, მაგრამ იცით რა იყო აი საქართველოს შემთხვევაში ძალიან რთული და ზოგადად კავკასიის შემთხვევაში ძალიან რთული აღმოჩნდა აი გარკვეული ასე ვთქვათ საქართველოს და კავკასია მოიაზრებოდა აი გარკვეული სქემების შემადგენლობაში. აი მაგალითად იყო ერთ-ერთი ასეთი სქემა, რომელიც მიხედვითაც კავკასია მოიაზრებოდა როგორც აი მაგალითად ბრიტანეთი მხარს უჭერდა თეთრ ძალებს რუსეთის სამოქალაქო ომში, დენიკინს ფრანგელს მოიაზრებოდა როგორც შემდგომ მომავალ რუსეთის შემადგენელი ნაწილი. ნუ შემდგომში როცა დამარცხდა დენიკინი მოიაზრებოდა როგორც ანტიბოლშევიკური რაღაც სხუდე ბასტიონი, თუმცა მას შემდეგ რაც დაეცა ბაქო, ამ ფუნქციამაც აზრი დაკარგა. მართალია ჩვენ დე ფაქტო გწნეს დასავლეთ დიდმა სახელმწიფოებმა, შემდეგ უკვე დე იურე გწნეს, მაგრამ რეალური სამხედრო დახმარება მათ ეს იქნებოდა, ეხლა აქ საუბარი არ არის ჯარების გამოგზავნაზე, აქ საუბარი არის იარაღის მოწოდებაზე, რასაც ჩვენ დიდი ხნის მანძილზე ვთხოვდით. ფაქტობრივად შემოვიდა რამდენიმე მცირე პარტია და რეალური დახმარება მათგან არ იყო, რადგანაც ყველაფერს ბუნებრივია ინტერესები განაპირობებს და იმ პერიოდში კავკასიით დაინტერესება ბევრად უფრო ნაკლები იყო, ვიდრე დღევანდელ ეპოქაშია და ესეც სხვათა შორის კიდე ერთი პლუსია იმ თავრობის, რომ მიუხედავად იმისა, რომ კავკასიისადმი ძალიან დიდი დაინტერესება არ იყო, მით უმეტეს დამოუკიდებელი კავკასიისადმი ძალიან დიდი დაინტერესება არ იყო, ამის მიუხედავად მათ მოახერხეს ის, რომ დასავლეთ დიდმა სახელმწიფოებმა პირველ რიგში ბრიტანეთსა და საფრანგეთსა საუბარი გწნეს როგორც დე ფაქტო არსებულ სახელმწიფოდ, ხოლო შემდეგ დე იურე არსებულ სახელმწიფოდ. ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვრჩება დაახლოებით 2 წუთი და ალბათ ეს ბოლო ნაწილი დაუთმოთ იმას, ანუ დღეს აღნიშნავთ ხო დამოუკიდებლობის დღეს, დღეს რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი თუნდაც ისტორიის გაკვეთილებიდან, რაც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ და გავითვალისწინოთ იგივე მეზობლებთან ურთიერთობაში, იგივე ქვეყნის მართვაში რა გვასწავლა და გვიტოვა ამ პირველმა სახელმწიფომ ესეთი. მეზობლებთან ურთიერთობაში ქართველებს მაშინ ბევრი არ შეშლიათ. უფრო მეზობლებს შეეშალათ. ტერიტორიებს ისინი გვედავებოდნენ. ჩვენ არავის არაფერს ვედავებოდით. ჩვენ ვითხოვდით და გვინდოდა ის მიწაწყალი, რაც ისტორიულად იყო ჩვენი. თუმცა მე სამთა სulis პარალელურად აირია და ზოგზე ვთქვათ სხვა მოსახლეობა გაჩნდა და ამავე შემდეგ ამან დიდი სირთულეები შექმნა. რაც შეეხება დასავლეთთან მიმართებაში ამოცანა მაშინაც და დღესაც თითქმის ერთ და იგივე. ჩვენ მაშინაც ევროპულ დიდ ოჯახში შეესვლა თუ დაბრუნება გვინდოდა იმისათვის, რომ ჩვენი სახელმწიფოებრიობა შეგვენარჩუნებინა, ჩვენი თვითყოფადობა დაგვეცვა. დღესაც იგივე პრობლემა გვიდგას ჩვენ. მაშინ ქვეყანა მოახერხა უზარმაზარი ძალისხმევის ფასად, მაგრამ ტერიტორიული მთლიანობა შეინარჩუნა. დღეს სამწუხაროდ ჩვენ უფრო მეტი აღიარება გვაქვს, უფრო მეტი მხარდაჭერა გვაქვს. უფრო მეტი ბიუჯეტი გვაქვს. ბიუჯეტი რა თქმა უნდა მეტი გვაქვს და სხვა რეალობაა და გამოცდილება სამწუხაროდ არ აგვაქვს. იმიტომ რომ ეს გამოცდილება ერთ-ერთზე ხო არ გადმოიტან, ეს ვერაფერს გვეუბნება და სახელმწიფოებრივი გამოცდილება ვერ დავაგროვეთ ჩვენ, იმიტომ რომ დავიწყებთ აშენებას, მერე დავანგრევთ. დავიწყებთ ისე თავიდან ვიწყებთ და აი ეს ყველაფერი წყვეტილობა, ანუ მემკვიდრეობითობის თქვათ გაუცველობა ქმნის პრობლემებს. მეორე მომენტია იმ დასავლეთს ასე ნუ წარმოვიდგენთ, რომ ზედამთვარე საქართველოზე ამორთის. უამრავი პრობლემა აქვს და თავის ასე ვთქვათ
საფიქრალი აქვს იმას, მარტო ჩვენზე არ ფიქრობთ. ამიტომ ჩვენ უფრო მეტად უნდა მივხედოთ ჩვენ თავს და თუ აქ იქნება მშვიდობიანობა, იქნება სტაბილურობა, იქნება უკეთესი თქვაც რეალობა და იქნება იმ დემოკრატიული ღირებულებების სინამდვილე არა, აი მაშინ უფრო მეტი შანსი გვაქვს ჩვენ შევიდეთ იმ ჭერქვეშ, რომელსაც ქვია დასავლური ოჯახი. იმედია, დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ ჩვენთან სტუმრობისთვის. დიმიტრი სილაქაძე, ოთარ ჯანელიძე, ისტორიკოსები იყვნენ ჩვენთან სტუმრად. ახლა ჩვენს ეთერს გააგრძელებს დაიჯესტი, შემდეგ ჩვენ დაგიბრუნდებით, ანუ ზუსტად 3 წუთში დაგიბრუნდებით, თქვენ უყურებთ კომუნიკატორს.